Coronavirus-ul este infectat de raudenul de drăguri, maciunebeli dresat cemțir, dar tot metiata se odhas hutia halipacti bolos, da odhsa acirat zgușindel tanșe de rabita tasit naglebia. Mexuet alvispiki gadela hulia tumca e zarniș nausimasrom sartchemo, uxna radganam, utistui sakartul și infectat de bulia samut da oriata si adamiani. Test holot test ișe de gada da sturebulișem tolebia. Epidemiologiul îngomare o bagirgiro, pentru că se sahura de borceba. Impicirea bultara o denobișem, cirea bismiu, că dau epidemiologiul îngomare o bă, i se sahura de boa. Sakartoloși mei, cu set alghis, pe kis dasrule, bă, suoho, esperio, cielul de bien tumca. Medico se bisa zuga de obez gansa cu trebuli si prtilis, că în mai înț mult o de ben. Uprometi hura de bă, cadia, esa ciro e bă, i se vda, i se v cronicului, dau de bă, bism coni adamianeps, asa copriuci cu scovul tu, se adamiane, bim copriuci. Mai în risc gupși, esic neva omicron și amitul esic neva ce ule brivișei zile pe o sezonul virusit. Triura de destul abulișe am trăit obiscle bisparele ura. Tavi supalisat sau obisra o din obac, nici mai știa bitsamia, te sam de gaizar, da. Tumsa aris gamuna clesește am trăit obisat, da. Sunt gomare oba verzi impicire bultama, ce ne blișe am țire bam șețola. Lansa cu trebuie trtuli vitare bă reanimație ugan copilă bepșia. Sad da toți pacienti din schrammeti au trelia. Reanimația și argi s-a tot arabo. Pacienti რომლებიც ანან რეანიმაციის უკმაყოფილებაში ძირითადად არიან ასაკოვანი პაციენტები, მძიმე თანხლები დაავადებებით პაციენტები, 20 პაციენტიდან რამდენადაც ვიცი ერთია მხოლოდ ვაქცინირებული. ბოლო რამდენიმე დღეა პაციენტთა მიმართვიანობა პედიატრიულ განყოფილებებში შემცირდა. ომიკრონის შემთხვევაში ბავშვებს კლინიკაში მკურნალობას 3-დან 5 დღის განმავლობაში უწევთ, რაც სპეციალისტების შეფასებით ვირუსის მარტივ მიმდინარეობაზე მიუთითებს. მიუხედავად ამისა, იზოლაციის დასრულების შემდეგ ყველა შესაძლო გართულების თავიდან ასაცილებლად მედიკოსები მშობლებს პედიატრ tan vizitis mai însurceven. Karantinis periodis gavlidan sadgats ori kvilis shemdeg sasurvelia pediatrat miiqvanon da zalyan martivi skriningi rasats gadatsqvetavs pediatri chautaron rom shobelis damshvirdes da rame ar gamogveqaros daavadebis chatavebidan 4 კვირამდე პერიოდში თუ განუვითარდება ბავშვის ცხელება ან სხვადასხვა კლინიკური ნიშანი ეს შეიძლება იყოს გამონაყარი საფეზიან ტანზე შეიძლება იყოს ლიმფური კვანძის გადიდება კისტის მიდამოში შეიძლება მუცლის ტკივილში რაც მუცლის ტკივილით იწყება ეს უკვე ნიშნავს რომ შესაძლებელია ამ პაციენტ განუვითარდეს ეგრეთოდებული მულტიორგანული დაზიანების სინდრომი ვაქცინაცია ბუსტერ დოზების გაკეთება და რეგულაციების მკაცრი დაცვა ეს ის თავდაცვის მექანიზმებია რომელსაც ექიმები ვირუსთან ბრძოლის შეუცვლელ იარაღა დასახელ უნდა იცოდეს მოსახლეობა მის რომ ვაქცინაცია მხოლოდ და მხოლოდ გვიცავს გართულებებისაგან, გვიცავს რეანიმაციული ღონისძიებებისაგან და გვიცავს გარდაცვალებისაგან. ეს არის ყველაზე მთავარი პირობა. თუნდაც იგივე ნებისმიერ კლინიკებში არაერთხელ გვითქვია და კიდე დავფიქსირდებით, რომ კლინიკებში მძიმე პაციენტების და სამწუხაროდ გარდაცვლილი პაციენტების დაახლოებით 75-80% არის აუცილებელი. დღევანდელი მონაცემებით ქვეყანაში 160.000-ზე მეტი აქტიური შემთხვევაა და მათგან ჰოსპიტალიზაცია მხოლოდ 3% დასჭირდა. უცვლელია ასევე სტატისტიკა, რომ მძიმე პაციენტების თითქმის 98% არ არის ვაქცინირებული და ამავდროულად აქვთ სხვადასხვა ქრონიკული დაავადება.